31 ოქტომბერს დანიშნული შუალედური არჩევნების წინ უწყებათაშორისო კომისიამ ბოლორიგით მეხუთე სხდომა გამართა. შეხვედრა იუსტიციის სახლში შედგა. მას სახელმწიფო უწყებების, ცესკოს, კვალიფიციური საარჩევნო სუბიექტების, პოლიტიკური პარტიების, არასამთავრობო და სადამკვირვებლო ორგანიზაციების არომადგენლები ესწრებოდნენ. არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებით წინა საარჩევნო პერიოდი მნიშვნელოვანი დარღვევების გარეშე შედარებით მშვიდ გარემოში მიმდინარეობს და ყველა შესულ საჩივარზე დროული რეაგირება ხდება. შევაჯამეთ ყველა ეს შემოსული განცხადება, ყველა ეს პრეტენზია თითოეული კანდიდატისა თუ წარმომადგენლის. და მინდა გითხრათ, რომ თითოეულმა მათგანმა თავადაც დაადასტურეს, რომ ყველა შემოსულ განცხადებაზე უწყებათაშორისო კომისიამ გააკეთა რეაგირება. არჩევნების დღეს ყველა უწყებათაშორისო საბჭოს წევრი აბსოლუტურად იქნება მობილიზირებული, თუ საჩივრები შემოვა, განცხადებები შემოვა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მნიშვნელოვანი დარღვევების ადგილი არ ჰქონია, ან კომისიას ყოველ შემთხვევაში არ ყოფილა წარმოდგენილი და ის მცირე საკითხები, რაზეც იყო საუბარი წინა სხდომაზე და ამ სხდომაზე, მენაღები ოპერატიულობით რეაგირება მოხდა. ჩვენ არც მოვლოდით, რომ აქ შეგვიძლია პრობლემები იქნებოდა, რადგანაც ნუ ორ ოთხია, რომ არჩევნები.